გამოიწვევენ თუ არა ქართულ დიპლომატებს უცხოეთიდან საგარეო უწყება პრეზიდენტის ადმინისტრაციას ელჩების სიას უგზავნის ცვლილებების საკანონმდებლო ორგანომ უნდა დაამტკიცოს. დეპუტატების შეფასებები ნახეთ გურამ როგავას სიუჟეტში. Თემურ იაკობაშვილი, ალექსანდრე ლომაია, გრიგოლ მგალობლიშვილი, კოტე გაბაშვილი, სალომე სამადაშვილი. ეს ის ელჩები არიან, რომელთა დიპლომატიური მისია შესაძლოა ვადაზე ადრე შეწყდეს. ქრონიკის ინფორმაციით, საგარეო უწყებამ პრეზიდენტს გამოსაწვევი ელჩების სია გადაუგზავნა, მიხელ სააკაშვილი კი დოკუმენტზე ხელმოწერას არ ჩქარობს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში კომენტარის განამდრომდე თავს იკავებენ. კომენტარისაგან თავს შევიკავებ ამეთოთ. Процедурების მიხედვით ელჩების ჩანაცვლებას პარლამენტის თანხმობა სჭირდება. საპარლამენტო უმრავლესობა დიპლომატების ნაწილს ნაცმოძრაობის აქტივისტებს უწოდებს, უმცირესობისთვის კი ხელისუფლების ბრალდებები არასერიოზულია. როგორც წესი, ელჩი უნდა იცადოს თავისი ქვეყნის ინტერესებს საზრდარად და არანაირ პარტიულ ინტერესებზე და რაღაც ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებზე დამოკიდებული არ უნდა იყოს. პირადი გამოცდილებიდან გეუბნებით და თუ არის ამდაგვარი შემთხვევა, ბუნებრივია ამდაგვარი ელჩი უნდა გამოიწვიოს. ამ ელჩების დიდმა ნაწილმა შეძლო და ჩაატარა უდიდესი სამუშაო, რომ იმ ქვეყნებში, სადაც ისინი მუშაობენ, იმ სახელმწიფოებს ქონოდათ ადეკვატური და სწორი ინფორმაცია რა ხდება საქართველოში. რუსული აგრესიის შემდეგ დემოკრატიული არჩევნების პროცესის დროს როგორ ჩატარდა არჩევნები. დიპლომატების გამოწვევის საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც ევროკავშირსა და ნატოში საქართველოს ელჩები პრემიერ ივანიშვილის პირველი ევროპული ვიზიტისას აეროპორტში არ დახვდნენ. სალომე სამადაშვილი და გეგა მგალობლიშვილი პრეზიდენტ სააკაშვილის შეხვედრების დაგეგმვაზე მუშაობდნენ. ქართული ოცნება ყოფილი ხელისუფლების ფავორიტ ელჩებს ნაციონალური მოძრაობის სასარგებლო აგიტაციასა და ახალი მთავრობის წინააღმდეგ ლობისტურ კომპანიებთან თანამშრომლობაში ატანაშაულებს. ვესმის, რომ ქვეყანა ეწეოდეს თავის ლობისტობას, მაგრამ ხელისუფლება და კონკრეტული პარტია ეწეოდეს ლობისტობას საერთო ფულით, ეს არის უსამართლობა, ეტანაშაულია. და მე დარწმუნებულია, რომ ერთხელაც ანგანაშეულისთვის ვიღაცა პასუხს აგებს. ოფიციალური კომპანიები ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის იმიჯისთვის და ეს ემსახურება სახელმწიფო ინტერესებს, საქმიდან გამომდინარე ნებისმიერ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ჯგუფების გამოყენება უნდა მოხდეს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე ამერიკულ და ევროპულ ლობისტურ კომპანიებთან პრემიერმა მერაბიშვილმა და უშიშროების საბჭოს მდივანმა ამ მრავალათასიანი კონტრაქტები გააფორმეს. უცნობია, ვის ინტერესებს ემსახურებიან ეს კომპანიები არჩევნების შემდეგ.